გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ ის პარლამენტის პირველ შტომაზე ელჩები არ იქნა მიწვეული. ჯერ რა საჭირო აი პარლამენტის პირველ შტომაზე, რატო უნდა ესწრებოდეს უცხო ქვეყნის ელჩები? ეს არ იყო სწორი ტრადიცია. ვინა რა ვერ გავიგე რა შუაშია ესე. ეხა მე ვერ ვხვდები და აქედან გამომდინარე თქვენ რასაც ამბობთ ეს სწორია, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიაროთ ჩვენი ქვეყნის სადარაჯოს და მე დარწმუნებული ვარ ხელისუფლება ადადგამს ნაბიჯ რუსეთისკენ. ჩვენ სხვათაშორის კლიპი გავაკეთეთ ერთხელ, რომ პირველი პირი ქვეყნის ჩავიყვანეთ მოსკოვში, ანუ მოდელირებული საინფორმაციო გავაკეთეთ, რომ როგორ ხვდება პირველი პირი პუტინს და აჟიოტაჟი ატეხეს. ამბავი, რომ ესო არისო ქვეყნის ტრობა. ესე იგი თურმე, რომ პირველი პირი შეხვდეს თან იქ მერე ტერიტორიების დაბრუნებიც იყო იქ გაწერილი, რომ აი რომ ჩადის, მერე ხდება მოლაპარაკები. თურმე ეს ყოფილა ცუდი გესმით და ის ყოფილა კარგი მაიკაზე, რომ დაიწერ აბა რუსეთს ხوار დაველაპარაკები. არა იმას დაელაპარაკეთ ბებერ პინდარასტებს, რომ ჩამოდიან თქვენთან გათხოვილ კაცებს, ის როთი რო ჩამოვიდა და კარავიდან ვერ გამოატრიეს, იქიდან კარავში იყო გვარამიასთან და ვაჩაძესთან ერთად და მე მგონი 9 თვის თავზე ეყოლებათ ვიღაცა, დაებადებათ რა. და ის იმ როთს უნდა დავეკითხოთ? რუსეთს არ დაელაპარაკოთ და აი ამ როც დაელაპარაკეთ და იმას ალა ბერბოქს იმას რა ქვია გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრს ხვალ რომ ამოარტყამენ პანგურს და გააგდებენ იქიდან რა. ის დრო მიდის რომ ეს ევროპელი ლიდერები წარმართავდნენ პოლიტიკას, აღარ არის ეს დრო უკვე და ვიღაცებს იმასაც იძახდნენ რომ რუსებსო ისინი არა აქვსო რაკეტები, აღარ აქვსო საერთოდო და და ჟანგიანი ტანკებიო კიდე მახსოვს იძახდნენ რა და რაღაცა და იცით რა შეასაქმე ჩვენ გვარგუნა ღმერთმა აი ეს მეზობელი როგორც ადრე ბიზანტიასთან მქონდა კავშირი და ბიზანტიის იმპერია იყო ჩვენი მოკავშირე გინდა არ გინდა უნდა ყავდეს სტრატეგიული მოკავშირე ჩვენ რუსეთი და უნდა დავალაგოთ მასთან ურთიერთობა და ეხლა ვინც კი რუსეთს აგინებს ეს არის საქართველოს მაგინებელი ზოგი უცხო ქვეყნის სპეცსამსახურის მიერ შემოგზავნილი და ზოგიერთი იდიოტი კიდე რა იმიტომ რომ როგორ შეიძლება ქვეყანა ზაგინო რომელ ქვეყანასგანაც უნდა ელოდო რაღაცა გადმოდგმულ ნაბიჯს ხო და არ ვიცი ეს ახალგაზრდობაც ეხლა მე აი გავაგზერე ძალიან მარტივად შეიძლება ამ ახალგაზრდობის საკითხის გადაწყვეტა გამოყარონ ეს უნივერსიტეტიდან ამის იდიოტი ექსის რო ყავთ ლექტორები გამორთონ ეს ტელევიზიები და სამთვეში ესენი ჭუაზემული რა იმიტომ რომ აგიტაციის ქვეშ არიან. ეხლა უყურებენ თავარ არს, უყურებენ ტევე პირველს, ესენი კიდე ანგრევენ და იმაშვებია ქვეყანას, პირველი არხი რო პირველი არხია, იქაც კი ეგეთი გადაცემებია, რო შეიცვლება ყველაფერი, უკვე სხვაგვარად იქნება სიტუაცია. ეს ახალგაზრდები პრაგმატულად იფიქრებენ, რაც მიეწოდებათ, იმას აღიქვამენ. რა თქმა უნდა, ეგრეა და ჩვენ ახალგაზრდა დასაკარგი სადაპყობს, შეიძლება პატარა ერი ვართ. ეხლა მართლა იმის ცერკოს მე ჩვენ რო უჩვენებთ, აკი არ იმავშვებით, რა ქვია, სიამოვნებას კი არ ვიღებ იმ ახალგაზრდების უგვანო საქციელი. პირიქით გული გტკივა და ვაჩვენებთ, რომ რადონემდე მიიყვანა დასავლეთმა ეს ახალგაზრდობა. აქციაზე მიდიან, აი გაჩვენებთ ერთი კაც, მიდიან არც იციან რა საპროტესტები, ნახეთ. რატომ ხარ დღეს აქციაზე? არა რუსულ კანონს პირველ რიგში და არა წარსულში დაბრუნებას. ესე იგი იმან თუ არ უკარნახა, ისე არ იცის რა უნდა თქვას. დაზეპირებული აქვთ ეს არა რუსულ კანონს, რუსეთის გინება, ეს სამი რამე აქვს. აი ილიამ დაგვიბარა ენა, მამული, სარწმუნოება, დასავლეთ მამად დაუბარა სამი რამე. აგინე რუსეთს, აგინე ეკლესიას, აგინე შენს წარსულს. აი ეს სამი რამე აქვს დაბარებული. დასავლეთს ამ სამზე გააკეთეთ აქცენტი. ხდები თქვენ? არა წარსულს ეხა ნუ ახალგაზრდა რომ მაგას იძახის, არა წარსულსო წარსულით მომედი და წარსულით გევარ, თორე წარსული რო არ გქონდა და დღეს სახელმწიფო ვერ იქნება. კაცო, რა წარსულზე აგერ ეხა იმ შოქში ჩავარდი, ერთი განახებთ აგერ ეს რომ ეს რა სიუჟეტი ვნახე, ესე იგი ტელეკომპანია, ესე იგი ესეთი არსებობს რაღაცა სფერო და ნახეთ ერთი რა გადის ამ არხზე, ერთი შეხედეთ, აი მოусმინეთ ამას, წარსული რო თქვი, რა წარსულია საერთოდ ლაპარაკი, აი მოусმინეთ ერთი. აბუა ჩემს რო ასწავლიდა და დედა ჩემს და мама ჩემს რო ასწავლიდა, ის მასწავლებელი მე აღარ უნდა მასწავლიდეს. ანუ რადიკალური ვარ, რა გავაკეთო, მაგრამ არ არის ეგრე ხალხო, ანუ არ უნდა არ უნდა გასავლეს და ღირსეულ პენსიაზე უნდა გაუხსნა ამდენი წლიარი პედაგოგიური დაწესებულების კონდეს და თავისი პრემიები უნდა კონდეს ამდენი წლის მასწავლებელი და ახალგაზრდა აღარ მიდის თქოს კიდე კიდე რას შეცვლიდი? ხო და კატასტროფაა, მაგიტომ და შეიცვალოს, რომ თვითონ ახალგაზრდებს უნდა კონდეთ мотиваცია, რომ მივიდეთ ხალხო, იქ რო იყოს ნორმალური მეთოდების სწავლების, იქ რო იყოს ნორმალური ინვენტარი, მე რომ მქონდეს ჩემი პროგრამის შექმნის საშუალება, ღმერთს ფიცავარ თუ არ მივსულიყავი მასწავლებლად. იცით რო
ესე იგი, ეს ვერ გავიგე საერთოდ ეს რა ტელევიზია ეს ფერო, რაღაცა ვითომ პატრიოტობას აწვევიან, ვიღაცას ბინას ჩუქნიან, მერე გამოდის ესეთი რაღაცა ადამიანები, რომლების პირიქით ამ ეროვნულობას და რაზეც დგას ფესვებზე, ისე ის ტორონჯაზე თავიდან მეგონა ჭკუაზე მოვიდა, გათხოვდა მეთქი, მაინც ისე დაუბრუნდა საწყის ეტაპებს ფემინიზმისა. ესე იგი, თურმე მამისტო, ესე იგი, აი ამ ანუ გამოცდილი ასაკოვანი მასწავლებლები არ უნდა იყოს და უნდა იყოს ერთი თინ ეს არის დაქვია ჯაფარიძე არის დაქვია გეპე იმაში ილიამში უნივერსიტეტი პირდაპირ ესე იგი სტრიპტის საწყობს თავის სოციალურ ქსელში ხა მეხუთე ჯერ ხوار გავუშვებ გავათხოვეთ ბოლო იმ სურათებით გათხოვთ ერთი საქმე გავაკეთე და ეხლა ოჯახს ვერ დავანგრევთ იმიტომ რომ იმ სურათებით შეიძლება იქ დაინგრეს მაგის ოჯახი და ესე იგი თურმე როგორი ლექტორები უნდათ იცი სექსუალური ლექტორები მამაკაცები რომლებიც ალბათ კიდე სტრიპტი რანერ გიდათ ვერ გავ ესე იგი თურმე გამოცდილი პროფესორი მასწავლებელი არ უნდათ ეს მამისტოლა არ უნდათ აი მამების წინა მამების და დედისტოლა და თურმე ბებიისტოლა ადამიანი არ უნდათ თურმე თვითონ გამოცდილება სიტყვა გაგიგიათ საერთოდ თქვენ რა ნიშნავს გამოცდილება ბავშვი ხილფშია ეხა ფაქტია რომ რაღა ბავშვი ეგა ეხა ბავშვი კი არა 24 წლის იქნება რაღა ბავშვი ხილფშია ეხა რო თან რო იძახის რო ისინი არ მოწოს და თან ევასწავლიდო იძახის ანუ გამოდის რომ იმadze მაგარ ხო და აი ეს ამ იდეოლოგიით აღზარდეს გერბის აი ამ გახარდა წამყვანებიც რო ეთახმებიან ნუ ცოტა ხო და ეს ესეთი არხები გააკეთეს ყველგან არის ესე იგი ამ გინება ანუ მასშტაბებელი ესე იგი თურმე უნდა იყოს ესე იგი ახალგაზრდა მარტო და ახალგაზრდების წინამდე კი არა ვაკაცო ახალგაზრდაც უნდა იყოს მაგრამ თუ არის ესე იგი აი იმთაობის წარმომადგენელი ხვდებით იმთაობის წარმომადგენელი რომელიც არის ჩვენი მამები ჩვენი ბებიები ბავშვი ეს არ უნდა იმიტომ რომ იმათ სოფხედველობა აქვს აი სააკაშვილი რო აპირებდა რომ ჩავრეცხო ეგა ესენიც იმ იმაზე არიან პათოზე რომ არა ის არ უნდა ის იმიტომ რომ აი ის ეს ამან ეხა იაკობ გოგებაშვილი იცი საერთოდ ვინ არის ან ილია ჭავჭავაძე ან საერთოდ ვინმე იცი საერთოდ თორე როგორ შეიძლება მსგავსად აი ეს არის ეს ამას ქვია ბატონ ნიკოლოზ გაუნათლებ იაკობ გოგებაშვილი რო კითხო ვინმეს ეხა ვერც გეპასუხებს და მე ვფიქრობ დადგა დრო რომ იაკობ გოგებაშვილი წმინდანად შეირაცხო საქართველოს იმიტომ რომ კაცი დაკონკილი შარული დადიოდა და უდიდესი რაც ჰქონდა თელი ავლადიდება წერაკითხვის გამარცხებას საზოგადოებას დაუტოვა დედაენის შექმნელი რომელმაც ქართული ენა აღორძინა კაცი რომელმაც ესე იგი თელი თავისი რაც კი ქონდა შემოსავალი მართლა დაუტოვა სახელმწიფოს უდიდესი საქმეები გააკეთა და დღეს ეს კაცი მე არ ვიცი წმინდანი იყო ეს ადამიანი წმინდანი იყო და მე მართლა მინდა მოუწოდო საპატრიარქოს ეხა ჩემს გარ რომ დადგა დრო რომ ჩვენ ეს ადამიანი როგორც ექვთიმე თაყაიშვილი წმინდანად შეირაცხა ისე შეირაცხა წმინდანად იაკობ გოგებაშვილი იაკობ გოგებაშვილი თელი თავისი ცხოვრების მანძილზე ერთი მინუსი ერთი ფრჩილისოდენა იმას ვერ ნახავთ რაღაცა უარყოფით მის ცხოვრებაში და იაკობ გოგებაშვილის დედაენის და იაკობ ჯერ აი რა ვიცი როგორი რელიგიური იყო როგორი ეკლესიური ადამიანი იყო და ამას ეხა ვინმე იტყვის პირველ ლაღზე კაცო ჩარტ ერთი იმ კომუნისტებს აგინებენ და ვახუშტი კოტეტიშვილის ის იყო ხალხური ლექსების და ხალხური ესე იგი პოეზიის საღამოები იყო და იმართებოდა ჩამოდიოდა რაიონებიდან ხალხი კითხულობდა ლექსებს და ესე იგი როგორი ეროვნული მუხტი იყო ხა გეკითხები თქვენ ეროვნული მუხტი მოდი ის პირველი არხიდან გეკითხები 7-5000 დოლარი რატო უნდა აიღოს ამ ხა 5000 მესმის ეხლა ეს იყოს თავარი არხი კი ბატონო იტყოდი რომ მე რატო უნდა ვაფინანსებდე ეხლა იმ ქალბატონს 5000 დოლარს რატო უნდა ვაძლევდე მე ყოველ თვეში კაცო თვეში და მასწავლებელს აქვს ხელფასი 500 რა ვიცი 700-800 ლარი ალბათ ხო და მაინტერესებს ერთი რა ერო ჩვენში ყველა ახალგაზრდა ეროვნული უნდა იყოს ერო აი როგორც ეხა ისრაელში ხო მაგალითად ბიც არ გააყოლებენ გოგოს ცოლად თუ ჯარი არ ექნება მოხდილი ხდები და ჩვენთან ჯარს აგინებენ ლანძღავენ აგე რა დედ ისა რა ქვია თურმე პედაგოგი არ უნდა იყოს ისა რა ქვია ასაკოვანი თურმე და არაფერი ამათმა არიციან აწიგნი არ წაუკითხიათ და უზრდელი თავხეთთაობა არ ვიცი კატასტროფაა